მე თქვენ უკვე მოგიყევით, რომ დედამიწიდან ძალიან შორს ერთი პლანეტა არსებობს, სახელად კენდიტოპია. კენდიტოპია სულ კბილეულისგან შესდგება. იქ სახლები ვაფლის კედლებითაა აშენებული და სახურავეთ ტკბილი ნუშის კრემი უსვიათ. ფანჯრები შუშის ნაცვლად გამჭვირვალე შაქრისგანაა. მინდორში კი ყველგან ლოლიპოპები იზრდება. ჰაერში იქ ტკბილი კარამელის და კამფეტის სუნი დგას. კენდიტოპიაზე არავინ არ მუშაობს და არც სკოლაში არ დადის. იქ ყველა მთელი დღე ერთობა და მხიარულობს. და აი ზუსტად ამ პლანეტაზე ცხოვრობს ბლოპსი. რა შვები გამოდი? ერთად ვითამაშოთ. დაკავებული ხარ? რით ხარ დაკავებული? რამდენი ხანია ვანაობ ადამიანო რით ვერ მორჩი? შემსავით თვეში ერთხელ ხომ არ იბანავებ? კალი ახლა ნუაზიოდებს სულ ეგრეც არ არის. მეტი ახლა მორჩი მალე და გამოდი ვითამაშოთ. მე თქვენ ერთ საიდუმლოებას გადანდობთ, ოღონდ ბლოპსის არ მოუყვეთ. მას ერთი ჯადოსნური ტელესკოპი აქვს, რომლიცაც სხვა პლანეტებს უყურებს. პლანეტოპიაზე კიდევ იცით რა არსებობს? ძალიან დიდი უშველებელი გასართობი ცენტრი. იქ ყველგან ფერადი ტარვები დგას და ყოველ კარავში პატარა საიდუმლო სამყაროს აღმოაჩენთ. ზოგიერთ კარავში მღერიან და ხტუნაობენ, ზოგიერთში კი ნამცხრებს აწყობენ, ან ჯადოსნურ ექსპერიმენტებს ატარებენ. მაგრამ ახლა ყველას ვერ ჩამოგითვლით, იმიტომ რომ უამრავი კარავი არსებობს. ფლოპსის და ბლოპსისაც კი არ უნახავთ სულ ყველა. ვინ არის? რომელი ხარ? ჩვენ ვართ პიპო. ჯადოსნური ტელესკოპი გაგვიფუჭდა და შეგიძლიათ დაგახმარო? მაგრამ მე რანაირად უნდა დაგხმაროთ? მე ჯადოსნური არაფერი მესმის. აბა ვინ დაგახმარება? რა ვქნათ ვისთან წავიდეთ? მაგაში მარტო პროფესორით საპოთ დაგხმარებათ. კარგი ბიბო, მადლობ, მაშინ პროფესორ ცაპოსთან წავალთ. როგორც ჩანს სტომრები მყავს, ფლოპსი და ბლოპსი. დიახ, საქმე იცით რაშია, რომ ჩვენი ჯადოსნური ტელესკოპი გაგვიფუჭდა და ბიბომ გვითხრა, პროფესორი ცაპო დაგეხმარებათო. ზუსტად სწორად მოხვედით შემთან. შეხედეთ მე რა მაქვს? ოქროსფერი ჯადოსნური მტვერი. მე ახლა ამ მტვერს თქვენ პატარა კოლოფში გადმოგიღარით და ტელესკოპს თუ შეაბრქვევთ, ისევ იმუშავებს. აუ, რა მატრაზია, ესე იგი ისე ნახავთ დედამიწას. დიდი მადლობა. აბა, კარგად, ნახვამდის.